ახლა ცოტა დრო დავუთმოთ პორტფოლიოს თემას. ჩემი აზრით, პორტფოლიო არის პროფილის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტი. განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ ვართ კრეატიული სფეროს წარმომადგენლები, როგორიცაა ვებ დიზაინი, გრაფიკული დიზაინი, ვიდეო მონტაჟი, ბრენდინგი, კონტენტის შექმნა და სხვა. დანკვეთი ვერ შეაფასებს ჩვენ თავს მხოლოდ ჩვენი აღწერის საკითხვით, სერტიფიკატების ნახვით და ასე შემდეგ. მას სჭირდება რაღაცა დაინახოს და პორტფოლიო არის ჩვენი უნარების ყველაზე თვალსაჩინო მტკიცებულება. პორტფოლიო არის ჩვენი შესაძლებლობების ვიზუალური გადმოცემა. ის არის როგორც ერთგვარი ჩუმი გაყიდვების აგენტი. არ ლაპარაკობს, მაგრამ უჩვენებს კლიენტს, რას ვაკეთებთ ჩვენ და როგორი ხარისხით. მოდი მოვიყვანოთ პატარა მაგალითი და გავიგოთ ამ მაგალითზე თუ ვის შეარჩევს კლიენტი. მაგალითად, კლიენტი დებს Upwork-ზე სამუშაოს, სადაც ეძებს UI დიზაინერს თავისი მობილური აპლიკაციისთვის. შემოვიდა 10 განაცხადი 10 სხვადასხვა ფრილანსერიდან. აქედან ორს აქვს პორტფოლიო, რომელიც მიესადაგება მის მოთხოვნებს, 8-ს არა აქვს პორტფოლიო, ან არ მიესადაგება მის მოთხოვნებს. რა თქმა უნდა, ის 8 ავტომატურად გაიფილტრება და მათგან არც კი გაიხედავს კლიენტი. და შემდეგ დაიწყებს ამ ორიდან არჩევნის გაკეთებას, რომელსაც უფრო დიდი დამთხევა აქვს, ან რომელიც უფრო ხარისხიანად მუშაობს და ხარისხიანი პროდუქტი აქვს, რა თქმა უნდა, იმას აირჩევს. ანუ ეს არის პორტფოლიოს რეალური ძალა, როდესაც შეიძლება ერთი შეხვედრით კლიენტმა გადაწყვეტილება მიიღოს. მე პირადად პორტფოლიო დიდი ხანი არ მქონია შევსებული და არც ერთი პროექტი დამატებული და ამის მიზეზი არის მარტივი. როდესაც 5-6 წლის წინ შემობრუნდი Upwork-ისკენ და დავიწყე სრულგანაკვეთზე მუშაობა, რამდენი კლიენტისთვისაც არ უნდა მიმეწერა, დაახლოებით 80-90% მიბრუნდებოდა პასუხით. ახლა სიტუაცია შეიცვალა, კონკურენცია Upwork-ზე გაიზარდა და ნებისმიერი რაღაცა, რაც შეიძლება დავაოპტიმიზიროთ იმისთვის, რომ ჩვენი პროფილი უფრო წინ წავწიოთ, აუცილებლად უნდა გავაკეთოთ. თორემ დავიკარგებით კონკურენციაში და კლიენტი ვერც კი შეგვამჩნევს. მე გამოვყოფდი სამ კომპონენტს პორტფოლიოდან, რომელიც ეხმარება ჩვენ პროფილს ოპტიმიზაციაში. პირველი არის, რა თქმა უნდა, გრაფიკული მხარე, ანუ ის უნდა იყოს სასიამოვნო და მიიპყროს კლიენტის ყურადღება, რაშიც ჩვენ გვაქვს თვითონ პორტფოლიოს დემო, იქნება ეს ვებსაიტის სურათი, იქნება ის რაღაცა გრაფიკული ელემენტი, ან შეიძლება იყოს ვიდეო თვითონ. და მეორე არის უკვე ტექსტი. ტექსტს მე გავყოფდი ორ ნაწილად. პირველი, რა თქმა უნდა, არის თვითონ პროექტის აღწერა, რაც გვაქვს პორტფოლიოში, აუცილებლად უნდა იყოს თუ რაზე არის ეს პროექტი და სასურველია ასევე ეწეროს, რა შედეგი მიიღო კლიენტმა ამისგან. რადგანაც სხვა კლიენტსაც აინტერესებს თუ რა შედეგი მოიტანა ამ თქვენმა პროექტმა, რაც თქვენ დაასრულეთ. და მეორე keyword-ები, რომლისთვისაც ჩვენ ვიბრძვით Upwork-ზე, აუცილებლად უნდა მონაწილეობდნენ პორტფოლიოს აღწერაში და სასურველია თვითონ სათაურშიც. ეს ძალიან ეხმარება ჩვენ პროფილს, რომ Upwork-ის სიაში უფრო მაღლა და მაღლა ავიდეს და უფრო შესამჩნევი გახდეს კლიენტისთვის. თუ თქვენ არ გაქვთ დამატებული არც ერთი პროექტი პორტფოლიოში, გირჩევთ, რომ აუცილებლად დაამატოთ, გაითვალისწინეთ ის, რომ გრაფიკული ნაწილი უნდა იყოს სასიამოვნო და აუცილებლად გამოიყენეთ ის keyword-ები, რომლისთვისაც იბრძვით Upwork-ზე.